ანასტასია, გაემზადე მალე, სოფელში მივდივართ. ჯერ რამდენი დღით მივდივართ? ერთი კვირით, მარიკო. აღდგომების მერე ჩამოვალთ, სწავლა რო დაიწყება. გამოდი გოგო, შენ კიდე ოთახიდან გამოეტიე. გაემზადე? კი, სატენი ჩაუგე. რასაც მიგებთ. ომარიკო, ეს პარკები მომაქმე და ცუდად თუ გახდები, იცოდე და მოგაწვდი. ფანჯარაში აღარ აირიო, გული იცოდე. ხო, შარშან თქვენ უკან ვიჯექი და წირვა აერია მას, გული უკან ჩემ ფანჯარაზე იყო მოკრული ზეთის ხილები და პამიდორები. აუ, ეგ დიდუბეში რო პიცა ვჭამე, ვამჟავებული იყო და მაგიტო. ვინ იქ ვინმე მეგონი გაბირო იყო? არ ვიცი, მე მგონია რომ ეგეთი გემო უნდა ქონოდა. ვერ არის ეს. ამჟავებული რამ გაჭამა, ბიჭო? რამ აჭამა და შენ? რო ეუბნებოდი ფული მაქვს გადახდილი ბოლომდე შეჭამე. რამდენს ლაპარაკობენ ესე? წამოდით ეხა გამოადგით ფეხი რა. ომარიკო, ხო არ გინდა ბანანი კიდე? რამდენი ბანანი იყიდე? ღვანკიდში მიდიხარ, ტროპიკებში კი არა. შენ კიდე რაღა გჭირს, რამდენი ბანანი უნდა შეჭამო, ხამი ვითომ იქცევი. აღარ მინდა. აუ, ჯე, მე მგონი გული მერევა. ომარიკო, ეს პარკი გამომაქმე, მოდი. მოშორდი ფანჯარას. უყურე რა. ისევ ჩემ ფანჯარაზე აერია გული. ოღონდ ამჯერად ხილის ასორტი შემოგთავაზა.